და სტუდენტების ერთიანობაზე და რამდენად ძლიერია ეს ერთიანობა და რა სიგნალია ეს ოკუპირებული ტერიტორიებისთვის და ინფოსის სამყაროს. ეს როდესაც ესეთ კონსოლიდირებულ ხედავთ ქართულ ხალხს, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია. რაც იმ დროს, როდესაც ერთი წელია გასული, ტრაგიკული მოვლენების შემდგომ, ჩვენი და სწორი სტუდენტების სახელი თქვა, რომ ისინი განსაკუთრებული ცნობით არიან შეპყრობილი და ერთიანი საქართველოს ხილვად ეს მათი სახელწოდებაა. ამდენად ჩვენ სიმბოლურად დღეს ვაპირებთ, რომ ფრინავი განათებული გუნდებიც გაუშვათ იმ გმირების აპატივსაცემად, რომლებიც ერთი წელს წინ დაეცნენ საქართველოსთვის. იმისათვის, რომ დღეს მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში არის ჩვენი ქვეყანა და ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ღირებულია. და სიმბოლოა იმისა, რომ საქართველო ნამდვილად აყვავდება და ნამდვილად იქნება ევროპული მიმართულების ძალიან ძლიერი ქვეყანა ცოტა ხანში. დიდი მადლობა.